წელს საქართველოს პირველი კონსტიტუციის 100 წლის იუბილეს აღნიშნავს. 1921 წლის 21 თებერვალს დამფუძნებელმა კრებამ ერთხმად მიიღო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია. დოკუმენტი, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი ისტორიული, პოლიტიკური და სამართლებრივი მნიშვნელობის მატარებელია. 1921 წლის კონსტიტუციით საქართველოს ჩამოყალიბდა საპარლამენტო მოდელზე დაფუძნებულ რესპუბლიკად, რომელიც აღიარებდა ადამიანის უფლებებს და სამართლის უზენაესობის პრინციპს. საქართველოს პირველი კონსტიტუცია იმდროინდელ ევროპაში იყო გამორჩეულად პროგრესული სამართლებრივი დოკუმენტი. 1921 წლის კონსტიტუციით გარანტირებული იყო ქალთა საარჩევნო უფლება. გაუქმებული იყო სასჯელის სახედ სიკვდილით დასჯის გამოყენება. განამტკიცებული იყო სეკულარული სახელმწიფოს პრინციპი. უმცირესობათა უფლებები, ისევე როგორც სხვა ძირეული სამოქალაქო, პოლიტიკური და სოციალური უფლებები. 1918 წლის 26 მაისს თავისუფალი საქართველოს ხელისუფლებამ გამოაცხადა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შექმნის შესახებ. საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადების ლოგიკურ გაგრძელებას წარმოადგენდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუციის შემუშავების პროცესის დაწყება, რომელიც ეროვნულ საბჭოსა და დამფუძნებელი კრების მიერ თითქმის 3 წლის განმავლობაში გაგრძელდა. კონსტიტუციის განხილვისა და მიღების პროცესი არსებითად დააჩქარა საქართველოში რუსეთის არმიის შემოჭრამ. როდესაც 1921 წლის 15 თებერვალს საბჭოთა რუსეთის მე-11 წითელი არმიის ნაწილები საქართველოში შემოიჭრნენ, შექმნილი მძიმე მდგომარეობის გათვალისწინებით 1921 წლის 21 თებერვალს დამფუძნებელმა კრებამ საგანგებოს ხდომაზე ერთხმად მიიღო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია. საომარი მდგომარეობის გამო საქართველოს პირველი კონსტიტუციის თბილისში გამოქვეყნება ვეღარ მოესწრო. დევნილმა ხელისუფლებამ თავი დროებით ბათუმში აფარა. სიმბოლურია, რომ სწორედ ბათუმში, სადაც დღეს ადგილს იდებს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო, 1921 წელს პირველად დაიბეჭდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია. მიუხედავად იმისა, რომ პირველმა კონსტიტუციამ საბჭოთა ჯარების ოკუპაციისა და შემდგომი ანექსიის გამო ფაქტობრივად ვერ იმოქმედა, იგი წარმოადგენდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სახელმწიფოებრიობის სიმბოლოს, რომელშიც ასახულია თავისუფალი ქართული საზოგადოების იმდროინდელი ეპოქის მისწრაფებები. თანამედროვე ქართული სახელმწიფო პირველი რესპუბლიკის სამართალმემკვიდრეა. ეს არის ისტორიული წარსული, რომელსაც უნდა გაუფრთხილდეთ და რომლითაც უნდა ვიამაყოთ, როგორც ევროპული ტრადიციის მქონე სახელმწიფო. გერმანიის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ჰანს დიტრიხ გენშერი აღნიშნავდა, რომ 1921 წლის კონსტიტუციის ტექსტი ერთ-ერთი პროგრესული იყო ევროპის კონტინენტზე. უკვე მაშინ აღიარებდა იგი ისეთ ღირებულებებს, როგორიცაა თავისუფლება, დემოკრატია და სამართლებრივი სახელმწიფო, რომელსაც დღევანდელი ევროპა ეყრდნობა. საქართველოს დღეს მოქმედი კონსტიტუცია, რომლის უზენაესობისა და ადამიანის უფლებათა დაცვის გარანტ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო წარმოადგენს, სწორედ 1921 წლის კონსტიტუციის ისტორიულ სამართლებრივ მემკვიდრეობას ეყრდნობა.